მოგესალმებით, მე ვარ თინათინ მასწავლებელი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჯანსაღკვებაზე. როგორ ვიკვებოთ ჯანსაღად? რა არის ჯანსაღი საკვები? რა არის ნატურალური საკვები? რა არის გენმოდიფიცირებული საკვები? ასევე ჩვენ დავაკვირდებით კვების პირამიდას და ვისაუბრებთ, რომელი საკვები რა სიხშირით უნდა მივიღოთ. ახლა კი დავაკვირდეთ სურათებს და შევადაროთ ერთმანეთთან, რომელია ნატურალური საკვები, რომელია გენმოდიფიცირებული. პირველი არის ლიმონი, რომელიც არის გენმოდიფიცირებული, მეორე არის ნატურალური. პამიდორი. პირველ სურათზე პამიდორი არის, დავაკვირდეთ ფორმით როგორია, ეს არის ოთხკუთხედი. მეორე ფოტოზე პამიდორი არის ნატურალური, ანუ ბუნებრივი. მესამე სურათი. ეს არის ფორთოხალი. როგორია ფორთოხალი? დავაკვირდეთ. განსხვავებულია ფორთოხალი და შემდეგი ეს არის ნატურალური ფორთოხალი. რას ნიშნავს გენმოდიფიცირებული საკვები? ერთ ორგანიზმში მოთავსებული სხვა გენი, ანუ გენშეცვლილი. ახლა კი ვნახოთ რა არის ბიოპროდუქტი. ბუნებრივი გზით მიღებული, ანუ ნატურალური. დავაკვირდეთ სურათებს და ვისაუბროთ ამ პროდუქტებს რა კავშირი აქვს გენმოდიფიცირებასთან. თქვენ სურათზე ხედავთ ტკბილ კარტოფილს და წიწიბურას. მოდი წავიკითხოთ ინფორმაცია და გავეცნოთ რის შესახებ არის ეს ტექსტი. ტკბილი კარტოფილი მსოფლიოში პირველი გენმოდიფიცირებული პროდუქტია, რომელიც არა ადამიანმა, არამედ ბუნებამ შექმნა 8000 წლის წინ. ახლა კი წავიკითხოთ წიწიბურას შესახებ. წიწიბურა ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა პროდუქტია, რომლის გენმოდიფიცირება დღემდე ვერ მოახერხეს. ახლა კი ჩავსვათ წინადადებაში სიტყვები. ტკბილი კარტოფილი პირველი გენმოდიფიცირებული პროდუქტია. წიწიბურა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტია. გენმოდიფიცირებული შეიძლება იყოს ნებისმიერი სურსათი. წიწიბურას გენმოდიფიცირება დღემდე ვერ მოხერხდა. დავაკვირდეთ კვების პირამიდას და მოვნიშნოთ სწორი ინფორმაცია. რომელი საკვები პროდუქტებია გამოსახული სურათზე? ბ. რომელი საკვები პროდუქტები უნდა მივირთვათ ყოველდღე, ყოველკვირა, ყოველთვე? დავაკვირდეთ კარგად კვების პირამიდას. რა ინფორმაციას გვაწვდის ეს სურათი? ეს სურათი გვაწვდის ინფორმაციას, რა საკვები უნდა მივირთვათ ყოველდღე, ყოველკვირა და ყოველთვე. წავიკითხოთ და ყურადღება მივაქციოთ სქემაში გადმოცემულ წინადადებებს. რა არის წინადადებაში გადმოცემული და რომელი მწკრივის ფორმით? გირჩევ ყოველდღე ჭამო ხილი და ბოსტნეული. რა არის გამოხატული რჩევა? რომელი მწკრივის ფორმითაა გადმოცემული? მეორე კავშირებითი. მან ყოველდღე ჭამა ხილი და ბოსტნეული. გამოხატულია ფაქტი. რით არის გადმოცემული? წყვეტილის ფორმით. ყოველდღე უნდა ჭამო ხილი და ბოსტნეული. ეს არის აუცილებელი მოქმედება. მეორე კავშირებითი. თუ ყოველდღე შეჭამ ხილსა და ბოსტნეულს, ჯანმრთელი იქნები. გამოხატულია პირობა და გადმოცემულია მყოფადის ფორმით, ანუ მომავლის ფორმით. ყოველდღე შეჭამე ხილი და ბოსტნეული. გამოხატულია ბრძანება და მითითება. გადმოცემულია წყვეტილის ფორმით. დავაკვირდეთ სურათს და სიტყვების დაბოლოებას. წყვეტილი მეორე კავშირებითი. მე შევჭამე, მაგრამ მე უნდა შევჭამო. დააკვირდით ცალკე გამოყოფილ ხმოვანს.
მე უნდა შევჭამო. დავლიე, მე უნდა დავლიო. გავსინჯე, უნდა გავსინჯო. მივირთვი, უნდა მივირთვა. წინადადებაში დაშვებულია შეცდომები, წავიკითხოთ და გავასწოროთ. აუცილებელია ყოველდღე მიირთვი ხორცი. აუცილებელია ყოველდღე მიირთვა ხორცი. არ შეჭამე ჰამბურგერი. არ შეჭამო ჰამბურგერი. მესამე წინადადება. გირჩევ გასინჯე ეს კერძი. გირჩევ გასინჯო კერძი. მეოთხე წინადადება. მან უკვე მიირთვას წვნიანი. მან უკვე მიირთვა წვნიანი. მე დილით დავლიო ჩაი. მე დილით უნდა დავლიო ჩაი. შენ როდის უნდა შეჭამე საჭმელი? შენ როდის უნდა შეჭამო საჭმელი? ჩვენ გავასწორეთ უკვე შეცდომები. ახლა უნდა დავაკვირდეთ სურათებს და გამოვიცნოთ, რა არის ფოტოებზე გამოსახული. დავაკავშიროთ წინადადებებთან. რა არის პირველ სურათზე გამოსახული? ეს არის რძის ნაწარმი. რა არის მეორე სურათზე? მეორე სურათზე არის გამოსახული ხორცეული. რა არის მესამე სურათზე? ეს არის ფაფეული. რა არის მეოთხე სურათზე? ეს არის ბოსტნეული. რა არის ბოლო სურათზე გამოსახული? ეს არის თევზეული. გავაგრძელოთ აქტივობა და დავაკვირდეთ სურათებს. დავაკავშიროთ ნაწერი ნახატთან. პირველი. ეს არის მარცვლეული. მოდი ვნახოთ შემდეგი. ეს არის წვნიანი. ეს არის ხილი. ეს არის მწვანილეული და ბოლოს აბა დააკვირდით და გამოიცანით, რა არის ეს? ეს არის ტკბილეული. ჩვენ უნდა წავიკითხოთ ტექსტი, წავიკითხოთ წინადადებები და გამოვიცნოთ, რა შეცდომა არის დაშვებული. მე და ჩემი და ძმა დილით მშობლებთან ერთად ვსაუზმობ. შეცდომა ვსაუზმობთ. საუზმეზე ყოველთვის გვაქვს ყველი, კარაქი, კვერცხი, ტკბილი ფაფა და ძეხვეული. ჩემი და მამა ჩემი უყვართ ერბო კვერცხი და შემწვარი სოსისი. აბა დავაკვირდეთ რა არის შეცდომა. ჩემი და მამა ჩემი. ჩემს დას და მამა ჩემს უყვართ ერბო კვერცხი და შემწვარი სოსისი. ჩემი ძმა მარტო ძეხვეული ჭამს. ძეხვეული შეცდომა ძეხვეულს ჭამს. მე და დედა ჩემს კი უფრო მოხარშული კვერცხი და ყველი გვიყვარს. დედა და მამა სვამს ყავას ნამცხვარის ერთად. ნამცხვარის ერთად შეცდომა ნამცხვართან ერთად. მე და ნატო კი მურაბიან ჩაის ვსვამთ კარაქის და თაფლის პურთან ერთად. შეცდომა კარაქიან და თაფლიან პურთან ერთად. სადილად როგორც წესი გვაქვს ბოსტნეულის წვნიანი, შემწვარი ქათამის და კარტოფილის ერთად, ან კატლეტები პიურეს ერთად. ვნახოთ შეცდომები. შემწვარ ქათამთან და კარტოფილთან ერთად. კატლეტების პიურესთან ერთად. იშვიათად გვაქვს შემწვარი კალმახი და ბოსტნეულის და კომბოსტოს სალათი. საღამოს ყოველთვის ვჭამთ გემრიელი ფუნთუშები და ხაჭაპური. შეცდომა გემრიელ ფუნთუშებს და ხაჭაპურს. ხშირად ხილს და შოკოლადსაც მივირთმევთ. ვსვავთ წვენი. ვსვამთ წვენს. დავაკვირდეთ სურათს და ვისწავლოთ. რასთან ერთად? მიყვარს კატლეტი პიურესთან
ერთად. გვაქვს შემწვარი თევზი სალათასთან ერთად. ვსვამ ჩაის კარაქიან პურთან ერთად. ჭამს ერბო კვერცხს სოსისთან ერთად. დავაკვირდეთ კიდევ სურათს და დავიმახსოვროთ. რასთან ერთად? პიურესთან ერთად, სალათასთან ერთად. დავაკვირდეთ სიტყვებს და დავაკავშიროთ სიტყვები ერთმანეთთან. პიცა, პიცერია, ხინკალი, სახინკლე, ფუნთუშა, საფუნთუშე, ლობიო, სალობიე, ხაჭაპური, სახაჭაპურე. დავაკვირდეთ სურათებს და დავფიქრდეთ, რომელი კვების ობიექტებია სურათზე გამოსახული. A. ადგილი, სადაც ეს საჭმელები მოიგონეს. B. კვების ობიექტი, სადაც ამ საჭმელებს ამზადებენ და G. მასალას, რისგანაც საჭმელებს ამზადებენ. რომელი ინფორმაციაა სწორი? ეს არის კვების ობიექტი, სადაც ამ საჭმელებს ამზადებენ. რომელი კვების ობიექტებია სურათზე გამოსახული? ეს არის პიცერია, ეს არის სახინკლე და სახაჭაპურე. დავაკვირდეთ სურათს, დავაკვირდეთ კვების პირამიდას. მე წავიკითხავ ტექსტს და თქვენ დააკვირდით გამუქებულ სიტყვებს. საუზმეზე ყოველთვის გვაქვს ყველი, კარაქი, კვერცხი, ტკბილი ფაფა და ძეხვეული. დედა და მამა ყოველდღიურად სვამენ ყავას ნამცხვართან ერთად. მე და ნატო კი მურაბიან ჩაის ვსვამთ კარაქიან და თაფლიან პურთან ერთად. სადილაც როგორც წესი გვაქვს ბოსტნეულის წვნიანი შემწვარ ქათამთან და კარტოფელთან ერთად, ან კატლეტები პიურესთან ერთად. იშვიათად გვაქვს შემწვარი კალმახი და კომბოსტო სალათი. საღამოს ყოველთვის ვჭამთ გემრიელ ფუნთუშებს, ხაჭაპურს, ხშირად ხილსა და შოკოლადს. ვსვამთ წვენსაც. დავაკვირდეთ კარგად კვების პირამიდას. რა უნდა მივირთვათ ყოველ თვე, ყოველ კვირა და ყოველ დღე. ნატოს ოჯახი იშვიათად მიირთმევს შემწვარ თევზს. ხშირად მიირთმევს ხილს, შოკოლადს და წვენს. ყოველთვის მიირთმევს ყველს, კარაქს, კვერცხს, ტკბილ ფაფას, ძეხვეულს, ნამცხვარს, ბოსტნეულის წვნიანს, შემწვარ ქათამს, შემწვარ კარტოფილს, კატლეტს, პიურეს, ფუნთუშას და ხაჭაპურს. წავიკითხოთ ინფორმაცია და ჩავწეროთ, რა არ უნდა მიირთვას ნატოს ოჯახმა. ყოველ დღე არ უნდა მიირთვან ხაჭაპური და ფუნთუშა. აუცილებელია ყოველ დღე მიირთვან ხილი, ბოსტნეული და ხორცი. ხშირად არ უნდა მიირთვან შოკოლადი და წვენი. ხორცი უნდა მიირთვან ყოველ კვირას. რძის პროდუქტებიდან ყოველ დღე უნდა მიირთვან ყველი და იოგურტი. ყურადღება მივაქციოთ დაბოლოებებს. გაკეთება, ნუ გააკეთებ. გასინჯვა, ნუ გასინჯავ. შეზღუდვა, ნუ შეზღუდავ. ჭამა, ნუ შეჭამ. დალევა, ნუ დალევ. დავაკვირდეთ და შევცვალოთ ნიმუშის მიხედვით. მოდი ჩავსვათ სიტყვები მეორე კავშირებითში. ნიმუში, გააკეთე, არ გააკეთო. გასინჯე, არ გასინჯო. შეზღუდე, არ შეზღუდო. შეჭამე, არ შეჭამო. დალიე, არ დალიო. მიირთვი, არ მიირთვა. თქვი, არ თქვა. ახლა კი გადავიყვანოთ მომავალ დროში, ანუ ყოფადში. უნდა დავურთოთ ნუ.
ნუ გააკეთებ. გასინჯე, ნუ გასინჯავ. შეზღუდე, ნუ შეზღუდავ. შეჭამე, ნუ შეჭამ. დალიე, ნუ დალევ. მიირთვი, ნუ მიირთმევ. თქვი, ნუ იტყვი. დავაკვირდეთ ნატოს ოჯახის მენიუს. წავიკითხოთ, რას მიირთმევენ საუზმეზე, რას მიირთმევენ სადილად და რას მიირთმევენ ვახშმად. გამოვიცნოთ ასევე, რომელია ხორცეული, რომელია თევზეული, ბოსტნეული, ტკბილეული, ფაფეული, რძის ნაწარმი და ხილი. წავიკითხოთ ნატოს ოჯახის საუზმე. საუზმეზე მიირთმევენ შემწვარ ან მოხარშულ კვერცხს, ტკბილ ფაფას, შემწვარ სოსის და ძეღს, ასევე ყველს, პურს, კარაქს, თაფლს, ნამცხვარსა და მურაბას. სვამენ ჩაისა და ყავას. დავაკვირდეთ და გამოვიცნოთ საუზმეზე რას მიირთმევენ. მიირთმევენ ფაფეულს, ხორცეულს, რძის ნაწარმსა და ტკბილეულს. მოდი წავიკითხოთ, რას მიირთმევენ სადილად. სადილად მიირთმევენ ბოსტნეულის წვნიანს, შემწვარ ქათამს, შემწვარ კარტოფილს, პიურეს, კატლეტებს, შემწვარ კალმახსა და კომბოსტოს სალატს. ნატოს ოჯახი სადილად მიირთმევს ხორცეულს, თევზეულს და ბოსტნეულს. მოდი ვნახოთ, რას მიირთმევენ ვახშმად. ვახშმად მიირთმევენ ფუნთუშებს, ხაჭაპურს, ხილს, შოკოლადს და წვენს. ნატოს ოჯახი ვახშმად მიირთმევს ტკბილეულსა და ხილს. ახლა კი საშინაო დავალების დროა. როგორ ფიქრობთ, სწორად იკვებებით თქვენ? გამოიყენეთ ჯანსაღი კვების პირამიდა, შეავსეთ ცხრილი თქვენი კვების შესახებ და შეაფასეთ თქვენი კვების რაციონი. უპასუხეთ კითხვებს. რა გიყვარს აქედან? რა არ გიყვარს აქედან? რას ჭამ აქედან? რას არ ჭამ აქედან? კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ პირამიდას და შევავსოთ ცხრილი ამ კითხვების საშუალებით. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.